But only when Rotsky comes down. I still remember that in the boulevard, under the country. Ilk fikri yine Robert Selin'in de bilmez adamı demokrami kovarı kriya bakmış. Akra ar bakmış kesin. Akra ar bakmış. İçin çabuğuri sakat olmuş. Samo karakı sakat olmuş. O da siz de osmozdan beri kalır. Ben böyle açetim. Osta? Anu. Ore kak, kak, uner ulevi, kak, kolo da kolo. Yükseba, ilic, armuazino, sasamartoşi. Armuazino, sasamartoşi, rastişta. Ara გაფუძლება სარჩელი შეიტანო, ანუ სარჩელი უკვე შეტანილი უნდა იყოს. Ara გაფუძლება უარი თქვა შემოთხოვნაზე, ანუ ვიქო ვიოლეტის და დაუკრად მილიონს და 58 არა ვარ მოსაცრუ, მაინც უკვე არა ვარ უარი თქვა, პირდაპირ მიწერია. Ara გაფუძლება შეცვალო სამართლებრივი საფუძველი. Ანუ ვიქო დაუკრად შეშულების დარღვევიდან გამომდინარე და 58 დაუკრად ზიანის ფაქტიდან გამომდინარე უნდა იყოს, ვერ სამართლებრივი საფუძველს შეუწყვი. Უბრალოდ არ ამას მოგიგდე. ანუ ამბობთ რომ მოდი შეიძლება შეთანხმებამდე მივდივართ და სასამართლო კი არ გამოიტანოს გადაწყვეტილება, მე დათქვე შევთანხმდე. თვითონ ხარე დავდოთ ახალი შეთანხმება სასამართლო უბრალოდ დავდოთ. არა მაგუფლება სასამართლოს გადაწყვეტილება თუ არ ვაყოფილებს გავასაჩირო, ვერ გავასაჩირო ფიზიკურად. არა მაგუფლება არბიტრაჟს ესაკმე. არა მაგუფლება ასულებაში წავდი, ანუ მოიგე დაუშვათ რაღაცა. დავა და წავედი ხა და როგორი გამასრულებს, როგორი ხა მას იძულებს ჩამოაწერე და ასე შემდეგ. აქედან ერთ-ერთი მაინც თუ არის გათვალისწინებული, უკვე შეიძლება სპეციალურ ფორმატში ეს განიხილო რაღაც. თუ არც ერთი არ არის. ხოლო და მიდი ხარ პროცესზე ლაპარაკობ, ეს ახალია ჯერ ხარე არ ვიღა დაუშავები არ შემდეგ, ასე შემდეგ. ასე შემდეგ თავდება ეს და ვშო. ეს არის პრობლემებად საჩემიწეო რა. ანუ და შეზღუდულა და უკვე მოდი ეს აი, ეხა კანონის მიერ სახელშეკრულება მეტაგრად გასაგებია მიმდინარე, ხო? ეხა კანონის მიერ ნაწილ საერთო. ოფზარ, ოფზარ, ციტუსინაი. ანუ კანონის მიერ წარმომადგენლობაზე, როდესაც ხარ საუბარი, თუ გასაგებია ხა არასრულწლოვანი მცირე ზღვასთან დაკავშირებით საუბარი გვაქვს მშობლების და წარმომადგენლობაზე, ხო? ხა ეს მშობლები თქვენ აპრიორში ამას თქვენის თქო, რომ აი ზავით მინდა თუ არა მშობელი იყოს, უბრალოდ როგორც წესი მშობელი არის ხო? თუმცა ხა შეიძლება პირს არ ყავდეს დაუშვათ დედმამა, ყავდეს ბებია-ბაბუა, დედები, ბიძები, ანუ ახლა ნათესავი, რომელიც არის და რომელსაც ეკისრება პასუხისმგებლობა და მეურვეობა კონკრეტულ ის. მოდი ესე დავარქვა თამას პერაფერს. ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია გავაკეთოთ დიფერენციაცია, ანუ გამიგნოთ შეგვიძლია ეს შემდეგნაირად. იმ შემთხვევაში თუ დავუშვათ ჩვენ გვაქვს წარმომადგენლობის უფლებამოსილებაზე საუბარი შობისთვიდან. თვითონ ეს რაღაცა სპეციალური ტიპის ფორმას არის ასაჭიროებს. დაბადების მოწყობა არის სრულიად საკმარისი. რაც წერია, დედა არის ეს, მამა არის ეს, შვილი არის ეს. ვირი თუ არის მცირე წლოვანი, არასრულ წლოვანი, უკვე ავტომატურად ნიშნავს, რომ ეს მშობლებმა წარმოადგენ. იმ შემთხვევაში თუ საუბარი გვაქვს შეზღუდულ ქვეყნარიან პირზე, ან ქვეყნარო პირზე, რომელიც არა ასაკის გამო, არამედ ან იმსახუძვლით, რომ ეტა სრულიად გადავალს ყოფი, ან იმსახუძვლით, რომ გოროდატიფერენს ალკოჰოლურ არ მიწია. ნარკოტიკული ნივთიერებებს ის გამოც თავის ოჯახს აგდებს ძიმე მატერიალურ მდგომარეობაში და აქედან გამომდინარე ინიშნება მას მეორე ამზუნა. ამ შემთხვევაში ამისთვის აუცილებელია შესაბამისი სასამართლო გადაწყვეტილება. სასამართლო უნდა დაადგინოს, რომ კონკრეტულ პირს აქვს უფლება იყოს ვიღაცის გაუცხადებელი წარმომადგენელი. შესაბამისად, თავი იდეა და თავი განსხვავება რაშიც მდგომარეობს. ნაგულებას ან მინდობილობას დედას დროს ვერ გაცხებს პირი, რომელსაც ქვეყნარიანობა შეზღუდული აქან არ გაჩნდა. იმიტომ რომ იგივე წარმომადგენლობითი უფლებამოსილების მინიჭება ნიშნავს ჩვეულებრივი სამოქალაქო უფლების რეალიზაციას. შესაბამისად, ამისთვის ავალდებულო და აუცილებელია, რომ პირი უნდა იყოს სრულად ქვეყნარიანი. აქედან გამომდინარე, ერთი განსხვავება რაც არის, იქ იძლევა სრულად ქვეყნარიანი პირი, აქ ზუსტად იმიტომ არის წარმოადგენელი, რომ პირი არ არის სრულად ქვეყნარიანი. რაღაცა საფუძვლიდან გამომდინარე. მეორე,
მოცოლაპარაკვა კანონის მიერ წარმომადგენლობაზე, კანონის მიერ წარმომადგენლობაში უფლებამოსილებების წარმომადგენლობის არის სრული ყოველთვის. ანუ აქ არ აქვს დიფერენციაცია, შენ ეს სპეციალურად უნდა ჰქონდეს, უნიჭებული არ უნდა ჰქონდეს, ასე. აქვს და ყველაფერი აბსოლუტურად რაც ექნებოდა, სულად ყველგანია. რაც შეეხება სახელმწიფო ურთიერთობას, ანუ მინდობლობას არ წარმოებულებას, აქ შეიძლება მიანიჭოთ სულად, შეიძლება მიანიჭოთ შეზღუდვა. ანუ ორი ნიშანი, გასაგებია, ხო? ეს ამ ეხა უბრალოდ რაც მინდა დაიმახსოვროთ ეს განმოსხვავებული ნიშნების თვალსაზრისით არა. ანუ ვაქვს 7 წლამდე პირიქავს, ხო? ასაკის მიხედვით ქვედუნა რომ 7-დან 18-მდე ემანციპაციის შემთხვევაში შეზღუდვა ქონდა და მეორე ქონდარია. არის კიდევ ერთი 10 წელი დელიქტუნარიანობა. ანუ 10 წლის ასაკიდან ირი არის დელიქტუნარიანი. დელიქტი რას ნიშნავს? და ზოგადად ანუ სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობებში. არ ვალდებულები სამართლებრივი ურთიერთობებში წარმოშობის სამი საფუძველი არის. ერთი ეს არის ხელშეკრულება. მეორე ეს არის დელიქტი, ანუ ზიანის მიყენების ფაქტი. და მესამე ეს არის კანონის მიერ ვალდებულების ურთიერთობა. ეს რის საფუძველია? ეს არის ვალდებულების წარმოშობის საფუძვლები. შესაბამისად, ვალდებულების წარმოშობის ერთ-ერთ საფუძვლად წარმოადგენს დელიქტი, რაც ნიშნავს ზიანს, ანუ ზიანის მიყენების ფაქტს. ზიანი როგორ განიმარტება ამ მომენტში? ზიანი რა არის? ეს არის კანონის ნეგატიური ან არასასურველი მიღება. კი ბატონო, ანუ დელიქტზე როცა გვაქვს ჩვენ საუბარი და დელიქტუნარიანობაზე კონკრეტულად ეს ნიშნავს იმას, რომ 10 წლის ზევით ასაკის ბავშვმა მიაყენა ვიღაცას ზიანი. ქონება დააზიანა, რა ვიცი, ხელოვნური ზიანი გამოიწვია და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა იყოფა ორ ნაწილად: 10 წლამდე ასაკის და 10 წელს ზევით ასაკის. 10 წლამდე ასაკის პირი პასუხს ვერ აგებს დელიქტისთვის, ანუ დელიქტუნაროა. შესაბამისად, აქ სრული მოცულობით პასუხს აგებენ მისი კანონის მიერ წარმოადგენილ. იმ შემთხვევაში, თუ 10 წელს ზევით არის პირი, ანუ უკვე არის დელიქტუნარიანი, ამ შემთხვევაში გვაქვს ესეთი წევა, როგორიც არის სუბსიდიური პასუხის მსჯელობა, ანუ დამატებითი პასუხის მსჯელობა. ეს რას ნიშნავს? ეს რა შემთხვევაში გვაქვს? 10 წლის ზევით. თუ დელიქტს ჰქონდა 10. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ 10 წელზე ზევით ასაკის ბავშვმა ვინმე მიაყენა ზიანი. ამ შემთხვევაში ჯერ ის აგებს პასუხი თვითონ თავისი ქონებით თუ რაღაცა გაშია, რა თქმა უნდა კანონის მიერ წარმოადგენს მეშვეობით მის ეს ყველაფერი და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ მისი მხრიდან პასუხისმგებლობის სრულად დაფარვა არის შეუძლებელი, მერე აგებენ პასუხს მისი მშობლები. ანუ დაზარალებული და უკმაყოფილებელი არ რჩება. არასრულწლოვანები რო ციხეშიდებიან, ანუ 10 წელზე ზევით ხდება ეს, ხო? არა, არა. ეგ სისტემის სამართლებრივი პასუხისმგებლობა სხვა რაღაცა. ეს დაანებეთ თავს. აქ სამოქალაქო სამართალში ციხეში ჩასაჯდომი არაფერი არ ხდება ხო? სამოქალაქო სამართალში ყოველთვის ლაპარაკი გაქვს პირთა ქონებრივ ან პირად არაქონებრივ უძლებებზე. და ამისი კომპენსაცია ყოველთვის ხდება ან ქონებით, ან ინფორმაციის უარყოფით და ასე შემდეგ, რაც გასაზრული გახდა პასუხისმგებლობა. ციხეში არავინ არ მიდის, სამოქალაქო კოდექსით კაც ვერ დაიჭირა. ამიტომ ეს ძალიან კარგად დავიმახსოვროთ რა. აი თუ რაღაც სულ ფოთ ადგილებს სამართლის გადაწყვეტილება რაღაც მოთაგის ეს არ არის სამოქალაქო სამართლის რეგულირების წერა. სამოქალაქო სამართალი სადამდე ვრცელდება, ეხლა თქვენ რაზე დაცაუბროთ, ხო? სამართლომ დააკისრა. აი ეგ არის ზუსტად სამოქალაქო სამართლებრივი საფუძვლით უმიდის დავა, რატომ დააკისრა სასამართლო. განიცდა სამოქალაქო სამართალის წესი, გამოიტანა შესაბამისი გადაწყვეტილება, რომელიც შევიდა კანონიერ ძალაში, ხო? როგორც კი სასამართლომ დაამთავრა ამ საქმის გაფრთხილება, შო იქ სამოქალაქო კოდექსეული რეგულირება დასრულდა. იმის იქეთ უკვე აღსრულებაზე თუ გაქვს საუბარი, გაქვს საავსრულებო წარმოების შესახებ საქართველოს კანონი, რომელთა ხორციელდება შესაბამისი აღსრულება. იმ შემთხვევაში თუ რაღაცა გაბრაზდა ამას, ამის მერე რატო შევიდა ესეთი გადაწყვეტილება, რატო მიიღო და ვიღაცას მოსამართლეს შეურაცხყოფა მიაყენა და უშვა და რაღაცა გააფრთხა და აშავა ვიღაცა ცემა და ასე შემდეგ, შეიძლება მან დადგეს ადმინისტრაციული ასისტის სამართლის წესის პასუხისმგებლობის საკითხი და ასე შემდეგ. არა სამოქალაქო სამართლებრივი. სამოქალაქო სამართალი არ აწესრიგებს ეგეთ ურთიერთობებს რა.
თუ წაიკითხეთ ისა რაც უნდა წაგებითხათ. მე აუ როდა ლაკინარი დასწნა ვერ გამოიტანეთ. კიდე ერთხელ გადახედეთ კარგად ძალიან თქო ვაგიტოგეუნები თანო ეს ცნება საგან ერთო სისტემა რაზედაც ხონდა ჩვენ საუბარი ხო? ადრე რაც უნდა წაგებითხა და დაგემუშავებია. მე გაძლევს მაგ რეგულირების ფეროსთან დაკავშირებით ხიანად პასუხს აღვიძებ. ანუ არ გადავდივართ ჩვენი თემა სისტემის სამართალში არ მიდივართ. აი, გასაგებია ეს საწვი რამის შეკითხვები ხო არა გვაქვს? შეკითხვები არ აქვს. კარგი ბატონო. ეხლა ცოტა უფრო დეტალურად ვისაუბროთ პირად არაქონებრივ უფლებებზე. რა არის პირად არაქონებრივი უფლებები? მორალი არა ანუ ყველა და მაქსიმალურად საქმიანი რეპუტაცია პირადი საიდუმლო მეტყოლების საიდუმლოება სამწაფო პირადი არაქონები უფრო მარტივად ჩაო და თქვის ის არის და არის და არის იანა ხუნი ხო? კიდე. ისე გაგრევი. ისე გაგრევი. ისე გაგრევი. რომელი შეუძლია ჩავთავს? კარგი. სახელის უფლება კი ბატონო, კიდე. დავადებიდან აწარმოშობა. რა წარმოშობა დავადებით? აი უფლებები რა. რა უფლება უნარიანობა, პირადი არანაირი უფლება? არა. ეგარი უმან. რომლებიც არ არის დაკავშირებული რაიმე მატერიალურ სიკეთესთან, სარგებელთან და ასე შემდეგ და არის ქონებრივი უფლებები. რომელიც შეიძლება დავყოთ ორ კატეგორიად. პირველი კლასიკური სახის ქონებრივი უფლება, ქონება და მეორე არამატერიალური ქონებრივი სიკეთე. ამათ შორის განსხვავება არის ძალიან მარტივი. პირველ შემთხვევაში, როცა საუბარი გვაქვს ქონებაზე, ეს ყოველთვის გულისხმობს მატერიაში გამოხატულ რაიმე ტიპის ქონებრივ სიკეთეს, რომლის რეალიზაციას, ანუ გარდასახვა, შეფასება, გარდაქმნა შესაძლებელია ფულში და არ წარმოადგენს ქონებას და სამოქალაქო სამართლით რეგულირებულ კონკრეტულ საგანს, რომელიც არ არის ამოღებული სამოქალაქო ბუნიდან. სამოქალაქო ბუნიდან ამოღებულში რაც გულისხმობს. ანუ არის დაუშვათ ნარკოტიკული საშუალებები, რომელიც არ გამოიყენება სამედიცინო მიზნით. აუშვათ ქიმიური იარაღი, ბიოლოგიური იარაღი, ატომური იარაღი და ასე შემდეგ. ეს არ არის სამოქალაქო ბუნვაში და მიმოქცევაში, ანუ მაღაზიაში ვერ მოხვალთ და ვერ ვიეთ ატომურ ბომბს, რომ აუღებულია ბუნა. არის შეზღუდულად სპეციალურ ლიცენზირებასთან ნებართვას დაქვემდებარებული ნიშნები, რომლებიც ბუნიდან არ არის ამოღებული, მაგრამ შეზღუდულ პირთა წესა აქვს ამის რეალიზაციის უფლება. ესეთებია მედიკამენტები, იარაღი, რომელიც ექვემდებარება გაყიდვას და უშუალოდ ფსიქოტროპული ნივთიერებები და ასე შემდეგ, რომელიც შესაძლებელია გაიყიდოს ჩვეულებრივ, მაგრამ ამისთვის გამყიდველსაც უნდა ჰქონდეს სპეციალური უფლება ან საქმიანობის წარმოების, სადაც სახელმწიფოს ნებართვა ლიცენზიას ეძახიან და მეორე, კიდველსაც უნდა ჰქონდეს შესაბამისი უფლებამოსილება ამისი შეძენის. თუ წამლებსი გვაქვს სპეციალურზე საუბარი ლაპარაკია რეცეპტზე, თუ საუბარი გვაქვს დაუშვათ იარაღის შეძენაზე და შენახვაზე საუბარია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გაცემულ ნებართვაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის შეზღუდული და არის თავისუფალურობაში, ანუ თავისუფალ მიმოქცევაში არსებული ძალები, ნივთები, რომლებიც არანაირ სპეციალურ უფლებამოსილებას არ საჭიროებენ და მიდაპირებიდნენ. დაუშვათ ესეთი ნებისმიერ ჩვეულებრივი ხო საყოფაცხოვრებო ნივთები, საკვები და ასე შემდეგ, რასაც ვიდიან მაღაზიაში. ან ეს არის ესეთი დიფერენციაცია. ეს არის მატერიაში გამოხატული. ხელს მოკიდებ, შეეხები, დაინახავ და ასე შემდეგ. მეორე, როცა ლაპარაკი გვაქვს არამატერიალურ ქონებრივ უფლებებზე,
ამ შემთხვევაში საუბარია ისეთი ტიპის პორტფოლიოს უფლებებზე, ან კონკრეტულ უფლებებზე, რომელიც ბატერიაში გამოხატული არ არის. დაინახავთ, შეეხებით და სხვა, მაგრამ რომელიც ბუნებაში არსებობს და შესაბამისად ამ მოთხოვნას თუ დააყენებ, ამის შედეგად შეიძლება მიიღო რაღაცა კონკრეტული სარგები. დავუშვათ, მაქვს შეფესეში რაღაცა წილი. დამთავრდა წილი, შეფესე მიიღო ბუნება, მე მაქვს მოთხოვნის უფლება, როგორც პარტნიორს, რომ ამ ბუნებიდან ჩემი წილის პროპორციულად მოქცე შესაბამისი თანხა. მაქვს აქციები, სააქციო საზოგადოებაში. დამთავრდა წელი, მაქვს უფლება, რომ მოვითხოვო, რომ ჩემი აქციიდან გამომდინარე, ეხლა მომეცით, ბატონო, მე ჩემი მოგება, რაც მეკუთვნის. ანუ, მოთხოვნის უფლება, რომელიც არ არის ფაქტობრივად მატერიაში გამოხატული, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ეს მოთხოვნა გარია, ვირტუალური მოთხოვნა დავარქვათ, მოვითხოვინდა, ეს მოთხოვნა თუ დადგება, ეს მე მოცემს გარკვეულ კონკრეტულ შეფასებას. სიკეთეს და სარგებელს. დავუშვათ, იგივე რა საუბარი ქონდა, სესტის ხელშეკრულება, გასესხეთ რაღაცა თანხა, ხო? მოთხოვნის უფლება მაქვს ფესტივალს ამ თანხის დაბრუნებასთან დაკავშირებით. ვა მოთხოვნის უფლებას ახლა ვერ დავაყენე ხარ და ვერ გაჩვენებ, რომ აი ეს არის ჩემი მოთხოვნის უფლება. მაგრამ არსებობს, ხო, უნებას მოვითხოვ, უნდა დამიყაო და შესაძლებელია დამიყაო. ესეც ასევე არის არამატერიალური კონკრეტული სიტუაცია. გასაგებია? მე მგონი არ არის მასე არაფერი სიტუაცია. როდესაც ლაბარაკი გვაქვს პირად არაკონკრეტული უფლებებზე. აქ ხას უსვამ ერთ რაღაცას. არაკონკრეტული უფლებებზეა საუბარი. ანუ ამ უფლებების რეალიზაციის შედეგად რაღაცა კონკრეტული სარგებელს კი არ რეგულობთ თქვენ. უბრალოდ ამ უფლების არსებობის ფაქტი არის ბუნებაში, არსებობს და პლუს ამას თქვენ გაქვთ შესაბამისი უფლებები, რომლითაც განისაზღვრება ძალიან მარტივი რა. სახელის უფლება თქვენი. საცხოვრებელი ადგილის უფლება. უნარი შეიძინოთ გარკვეული უფლებები, ჰქონდეთ შესაბამისი ვალდებულებები. დაიცვათ ხელყოფისგან თქვენი უფლება, ვინმეს წინა. ის რომ პირადი არაკონებრივი უფლება არ წარმოადგენს კონებრივ უფლებას, არ გულისხმობს იმას, რომ ხელყოფის შედეგად არ შეიძლება ამას თქვენთვის მოყვეს კონებრივი ზია. ანუ შეიძლება ვიღაცამ დაარბიოს, დაუშვათ თქვენი უფლება გამოსახულებასთან დაკავშირებით და თქვენ ნებართვის გარეშე გამოიყენოს და აქედან მიიღოს შესაბამისი კონკრეტული სარგები. იცით თქვენ შეიძლება მოგაკეთოთ კონკრეტული ზია. ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ უფლება მოითხოვოთ კონკრეტული ზიანის ანაზრახვა. ოღონდ თვითონ უფლება როგორც ესეთი უფლების არსებობის ფაქტი პირადი არაკონკრეტული უფლების არცერთ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ ეს უფლება არის ფულში გამოხატვადი. ანუ აპრიორი ეს არის გულისხმობა. მაშინ როცა არამატერიალურ კონკრეტულ სიკეთეში აპრიორი იგულისხმება ის გარემოება, რომ ეს არის პოტენციური შემოსავალი, პოტენციური კონკრეტულობა და პოტენციური აქტი. გავიგეთ? კარგი, ბატონო. ეხლა პირად არაკონკრეტულ უფლებებს რაც შეეხება, პირად არაკონკრეტულ უფლებებს ავტომატურ რეჟიმში ექვემდებარება დაცვის კანონს. ამისი დაცვის მექანიზმი არის შეგვიძლია დავყოთ პირობითად ორ კატეგორიად, რა. ყველა შემთხვევაში საუბარი გვაქვს პირის პირადი არაკონკრეტული უფლებების ხელყოფის შედეგად გარკვეული ზიანის მიყენებაზე პირისათვის და ეს აუცილებლად ხორციელდება ინფორმაციის გავრცელებით. არასწორი ინფორმაციის გავრცელებით. არასწორი ინფორმაციის გავრცელება ამ შემთხვევაში შეგვიძლია დავყოთ ორ სხვადასხვა სახეში. ერთი ეს არის მასობრივი საინფორმაციო საშუალებებით გავრცელება ამ ინფორმაციის და მეორე ეს გახლავთ სადეჩქარებული. მეორე ეს გახლავთ ინფორმაციის გავრცელება, ოღონ არა მასობრივი ინფორმაციის საშუალებით. შესაბამისად თუ ხდება ისეთი ტიპის ინფორმაციის გავრცელება, რომელიც არ შეესაბამება სიდამულს და მისი გავავრცელებელი ვერ დაამტკიცებს ამ ინფორმაციის ნამდვილობას, რომელიც მისია გავრცელებული იყოს სხვაზე, ის ვალდებულია ამ შემთხვევაში უარყოს შესაბამისი ინფორმაცია. ძალიან თხოვთ, ბატონო, იგივე ინფორმაციის წყაროთ, ხო? ერთი წუთი ვივალთ მაქამდე, ცოტა წინ უნდა გავიხარ.
ანუ აქ რეაქცია ყურადღება ერთ რაღაცას რა. 2 3 შესაძლო სამართლებრივი შედეგი შეიძლება მოყვეს ამას. 1 ეს გახავთ ინფორმაციის უარყოფა. მეორე, თუ ამ ინფორმაციის გავრცელებამ გამოიწვია რეალური ქონებრივი ზიანი, ამ ზიანის ანაზღაურება და მესამე, მორალური ზიანის კომპენსაცია, ანუ არამატერიალური ზიანის კომპენსაცია, რომელიც ხორციელდება ქონებრივი ზიანის ანაზღაურებისგან დამოუკიდებლად. ანუ თასაზე განვიხილოთ, პირველი, ინფორმაციის უარყოფა. ეს არის ყველაზე უფრო მარტივი ფორმა, რომელიც ხორციელდება ინფორმაციის გამავრცელებელი პირის ბრალის მიუხედავად. ანუ მე აქ ბრალეული ვარ თუ არა ვარ, ანუ შეგნებულად გავაკეთე ეს შეუგნებლად თუ ასე შემდეგ, ანუ არ ბრალის ფორმები როგორი გაქვს? ვის აფსურდს? ანზრაფა გაუფრთხილდება, გაუფრთხილდება. ანუ ეს არ გვაინტერესებს ჩვენ ამ შემთხვევაში, ფიგურიროს ბრალი თუ არ ფიგურიროს, ხო? ჩვენ გვაინტერესებს ის, რომ თვითონ ფაქცაა გადგილი ინფორმაციის გავრცელების და ეს ინფორმაცია არის არასწორი. შესაბამისად, არსებობს ამ ინფორმაციის უარყოფის ვალდებულება. ანუ ეს არ გახლავთ ქონებრივი სანქცია, ანუ არ ვჯით არავის იმითი, რომ შენ რაღაც ამაში უნდა გადაიხადო, შენ რაღაცა ამით უნდა ანაზღაურო და რაღაცაში უნდა დაზარალო. უბრალოდ გები და როგორც ხვი რომ რაღაცა იყო, რაც ვერ დაამტკიცე, ხა კეთილი ნებე და ხვი რომ ეს ნურმე ესე არ ყოფი. აქტივად მეორე, ქონებრივი ზიანის ანაზღაურება. ეს გახლავთ შემთხვევა, როდესაც არასწორი ინფორმაციის გავრცელება იწვევს ქონებრივ ზიანს კონკრეტული პირისთვის. ანუ ეს უკვე ფაქტობრივად ესეთი ტიპის ზიანი არის გამოხატული და შესაბამისად არსებობს მიზეზობრივი კავშირი ჩემს მიერ განხორციელებულ მოქმედებას, ანუ არასწორი ინფორმაციის გავრცელებას და რამდენ შედეგს შორის. ანუ იმას შორის, რომ ზიანის ფაქტი და ასეთ შემთხვევაში არსებობს ინფორმაციის უარყოფის ვალდებულებასთან ერთად იმ ზიანის ანაზღაურების ვალდებულებაც, რომელიც მომადგა არასწორი ინფორმაციის გავრცელების შედეგად. იმ შემთხვევაში, თუ ინფორმაციის გავრცელება მოხდა მასობრივი ინფორმაციის საშუალებით, უარყოფის ვალდებულებაც არსებობს ასევე მასობრივი ინფორმაციის საშუალებით. გარდა ამისა, პირს, რომლის მიმართაც მოხდა ასეთი ინფორმაციის გავრცელება, უფლება აქვს იმავე საშუალებით გამოაქვეყნოს საპასუხო ცნობები. ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი მოთხოვნა. იმისი ვალდებულება, ვინც გაავრცელა, რომ უარყოს, ამისი უფლება, ნუ სანამ ეს დადგენილი იქნება, რომ გამოაქვეყნოს იმავე საშუალებით შესაბამისი საპირისპირო ცნობები. აქ მე მგონი გასაგებია ყველაფერი. უფლებაც კი აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში რო იქნება ტელევიზორი თუ გამოვიდე და ვიღაც სამხრეთ ტელევიზორში უნდა უფლოს. რაო. ანუ უფლება აქვს და გააკეთოს ყველა თავისი. ანუ უფლება მაქვს, მაგრამ ეს უფლება რომ მაქვს, მე სხვა ხარჯი მექნება კიდე ტელევიზორი თუ უნდა გამოვიდე და შეიძლება გადასახელებას, ან ჟურნალში რომ უპასუხო ჟურნალი, ჟურნალში გადასახელება ანუ. ჯერ ერთი მოდი ესე ვთქვათ რა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, შენ რა სტადიაზე აკეთებ ამას. იმ შემთხვევაში თუ უკვე დადგენილია ეს ყველაფერი და უარყოფა უნდა მოხდეს ამ ინფორმაციის ვალდებულება არსებობს იმისი, რომ უნდა მოხდეს პასუხი ინფორმაციის საშუალების განაც. შესაბამისად, აქ ამ ხარჯებზე არ აკეთებ ტოლატურად საუბარ. თუ შენ მანამდე გინდა, რომ ეს ინფორმაცია უარყო და საპასუხო ცნობები გამოაქვეყნო, ასეთ შემთხვევაში, როგორც წესი, ეს ხარჯებთან არ არის დაკავშირებული. იმიტომ რომ თუ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ვიღაცა არასწორ ინფორმაციას აქცევს, ასეთ შემთხვევაში შენ დაგუკვირდება უარყო ეს ინფორმაცია. თუ საუბარი გაქვს ხა რაღაცა დაუსვათ ისეთი კომერციული დანიშნულების საშუალებაზე, რომელშიც ირა თუ არა მეუბნებიან, რომ უნდა გადაიხადო შენი უფლების რეალიზაცია, გადაიხადე ამ შემთხვევაში ეს რეალურ განახარჯზე, რომელიც შენ გამოიწვევა. ხო, მე მოიწვევა იმინდა. აუ, თუ ფოტოლოგიის გამერიცხა და სამაცი ცალი ინფორმაცია და არ შეგვიძლია რომ აღიქვა აზერბაიჯანი. ხო, შეგიძლიათ, უბრალოდ განაცხადოთ რა ერთმანეთისგან. არის უფლება და არის ვალდებულება. უფლება როცა გაქვს ეს შენ უფლებას ვერანუ ვერ შეგიძლიათ, ხო? ხა ვიღაცა ტელევიზიის გამოვიდა და შენ თუ გირჩევია რომ რადიოთი გამოქვიდე, ეს შენი საქმეა. ამას ვერანუ ვერ გეტყვი, რომ რატო არ გამოქვიდე ტელევიზია. თუ გირჩევია ტელევიზიის განხორციელებულ საშუალებებზე აღგედა გაზეთი თუ პასუხო, ეს სხვა არის. მაგრამ ეს არის შენი სუბიექტური უფლება. არსებობს კიდევ ცალკე ობიექტური ვალდებულება უკვე.
თვითონ იმ პირის რომელმაც გააცხელა. ის უკვე ვალდებულია იმავე მასობრივი ინფორმაციის საშუალებით უარყოს. და შესაბამისად, შენ რას იზამ სხვა არის, ის რაზეა ვალდებული, ეს სხვა არის. შეიძლება რა ვიღაცა გამოვიდეს სიტყვაზე, რომელიღაცა ტელეაქსზე და თქვას რაღაცა რომ ესეა და ესეა. და შენ რა მე და სამსატელევიზიო არხზე გამოვიდე, მაგრამ ეს არნიშნავს იმ არქის ვალდებულების განხორციელებას, ეს შენი უფლების რეალიზაცია. გაყავით ესენი ერთმანეთს. შენი უფლებები სხვა არის, იმის ვალდებულება სხვა არის. იქთი შესაბამისად, ქორებრივი ზიანის არაზღაურებაზე ჰქონდა საუბარი, რომელიც მოყვა შედეგად ინფორმაციის გავრცელებას. და ქორებრივი ზიანის არაზღაურებასთან არ არის დაკავშირებული მორალური ზიანის კომპენსაცია, ანუ არამატერიალური ზიანის კომპენსაცია, რომელიც ყოველთვის ხორციელდება ქორებრივი ზიანისაგან დამოუკიდებლად. ანუ სიტყვაზე ვიღაცამ გავრცელა რაღაც ინფორმაცია, რომლითაც მომადგა რეალური ზიანი 1000 ლარის ოდენობით. ეს არის ქონებრივი ზიანი, რომლის კომპენსაციის მოთხოვნის უფლებაც მე მაქვს. მაგრამ ამან ამავდროულად თუ გამოიწვია პატივის ღირსების საქმიანი რეპუტაციის შემლახველი ისეთი ინფორმაციის გავრცელება, რაც შეიძლება ასევე ბრალებულად უნდა იყოს ოღონდეს გახორციელებული, ამ შემთხვევაში მე ამ ზიანისგან დამოუკიდებლად 1000 ლარი რომელიც მომადგა შევიძლია მოვიტყვი კიდევ ცალკე მორალური ზიანისთვის ფულადი კომპენსაცია. ანუ ის რომ მე 1000 ლარს ვითხოვ რაღაცა ზიანისთვის, ეს არნიშნავს იმას, რომ მორალური ზიანისთვის ცალკე არ ამაქვს მოთხოვნის უფლება. ანუ ცალკე სარჩელი შეიძლება რომ არა? არა, არა, უცნობია ცალკე სარჩელი შეიძლება, ცალკე მოთხოვნა უნდა დააკეთო, მოდი ესე. ანუ ვითხოვ ერთი ქონებრივი ზიანისთვის 1000 ლარს, დავუშვათ მორალური ზიანისთვის 10000 ლარს. მოთხოვნილი უნდა იყოს დიფერენცირებული. ერთადერთი რავალდებულებაც ნახავთ სასამართლოსთვის გასაგები უნდა იყოს, რომელს დასაფუძვლით ითქო. ანუ ქონებრივი ზიანი მომადგა 1000 ლარი და გავაერთიანო ისე რომ ეს არ დაუყოვნა თქვა რომ ქონებრივი ზიანი მომადგა 1000 ლარი და ეხლა დავაკეთე იმას 10000 ლარის გადახდა. ასე შემთხვევაში მოთხოვნა არ აღარ ჩაიფლება რომ არ აღარ ქონებრივი ზიანის კომპენსაციაზე მოთხოვნა და არ დაიკმაყოფილება გავაკეთე 1000 ლარის თარიღში. ეკრემა თელი ამბავი. სამცალკე დავა არ არის ამისთვის აუცილებელი. ერთ საჩელში შეიძლება ეს ყველაფერი აუცილებელი იყოს. ბატონო, უნდა დააკონკრეტულოთ რას ასახელო. უნდა დააკონკრეტო, დააზუსტო და საფუძველი უნდა მიუთითო. აი უფრო ადვილი გასაგები ეს იქნება ჯანმრთელობის ზიანის მიყენებაზე დავა. აი ვიღაცას და შეასწრეს გოგიჯავა, ილანს ახის წარუშენ დამახიჯება რაღაცის გამო და ასე შემდეგ. აქ ამ შემთხვევაში დიფერენციაცია ხდება როგორ? არის პურნალობის ხარჯი და არის მორალური ზიანი. პურნალობის ხარჯი არ შედის მორალური ზიანის კომპენსაციის ანგარიში. ანუ დამიშთა სამართყოფოში პურნალობა გაუწვათ ის 10000 ლარი. ეს არაზღაურებადი ზიანია, ცალკე რეალური ზიანი, რომელიც ამას შედეგად მოყვა. ცალკე გვაქვს მორალური ზიანი, რომელიც მოთხოვნის უფლებაც არსებობს. გავიგე? ძალიან საძლოს მომდას ამდენად. ეს განისაზღვრება ბოლივიური და სამართლის შეფასების შემდეგ. ამისი განსაზღვრის კრიტერიუმი ზუსტი ამისი ზუსტი განსაზღვრის კრიტერიუმი არ არის. კანონში არ წარწერია რა პრინციპით უნდა მოხდეს ამისი განსაზღვრა. პრინციპი არის სამართლიანობა, ბოლივიური. ასე და სასამართლომ თავისი შეხედულებით უნდა განსაზღვროს. ჯერ მოსარჩელე განსაზღვრავს და ამბობს, რომ მე ჩემს ზიანს ვაფასებ ამდენად, მაგრამ სასამართლო შეუძლია თქვას, რომ შენ კი აფასებ ამდენად, მაგრამ მე არ ვფიქრობ და ამდენია. აუ დაიწყოს ნაკლებ. მომატების საშუალება არა, დაკლების საშუალება აქვს. ანუ ზუსტად ის ვერ მოხდა ნარმაქს აქვს. ანუ მორალ როგორც წავიკითხე მე ასე გავიგე, რომ მორალ ზიანის მოთხოვნა მაშინ არ შეგიძლია თუ გავრცელებული ინფორმაცია ნაწილობრივ არის მართალი, ან ნაწილობრივ სუნთქიანად ყვილი არ არის რა. ანუ თუ ინფორმაცია გავრცელდა მთლიანად არის სიცრუე, მაშინ შეგიძლია მოთხოვნა თუ ნაწილობრივ არის კომენტარში იყო. ეს ნაწილობრივ მეტი განის იყო, რასაც ამბობარა. ამ შემთხვევაში ის კი არა მნიშვნელოვანი რა არის ნაწილობრივ სიმართლე და რა არის ნაწილობრივ სიცრუე. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის ამერად არასწორია აღწერებული ინფორმაცია ჯამურად. ანუ შესაძლებელია ზოგადად, ანუ ამბობენ რომ ყველაზე კაი ფული არის ის ფული, რომელშიც 80% არის სიმართლე. შესაბამისად, აქ ის კი არა აუცილებელი, როცა მაინც და მაინც ესე კლასისაცემი იყოს ეს ფული. არც ნაწილობრიობას, არანაწილობრიობას არა აქვს მნიშვნელობა. თავარია თვითონ ფაქტი გავრცელების არასწორი ინფორმაციის. და აუცილებელი ასევე ის, რომ ეს არასწორი ინფორმაცია შენ ზიანს უნდა გაყედებდეს. ანუ ეხლა თუ ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა და უშვა და შეესაბამება სინამდვილეს, მაგრამ არ არის ზიანის მომდა
არიხება პატიოს, არიხება ღირსებას, არიხება საქმე რეპუტაციას ან ჯანმრთელობას. ზიანის მომენტში ამას გულისხმობ. ანუ ეს არის საფუძველი მორალური ზიანის კომპენსაციის. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ანას გავლება ვერ მოხდება. აქ არა მნიშვნელობა იქ რაღაცა ნაწილობრივ სიმართლეა თუ არა ნაწილობრივ. ბოლო ის რაც არის თქვი იმაზე იჩვენებს, იმაზე პოლიციას ო, უბრალოდ ეხა ანუ თუ სიმართლიდან გამომდინარეობს რაღაცა დასკვნა, ხა მაგაზე ქონდა საუბარი, გაქვს შეფასება, გაქვს ფაქტის კონსტატაცია. შეფასება სხვა რამეა, ფაქტის კონსტატაცია სხვა რამეა. ამიტომ ნაწილობრივ ვერ გავაკეთებ ვერავით არ კომენტარს, იმიტომ რომ არ არსებობს ეგეთი შემთხვევა, როცა მოთხოვნის უფლება არ აქვს. აი, იმიტომ რომ ნაწილი იყოს სიმართლე და დანარჩენი თქვილი იყო, რომელმაც შენ ზიანი მოგაყენა, რადგან ნაწილი სიმართლე იყო, ამიტომ არ მოითხოვო. ყველა რაღაცა არასწორად დაიგეთ კომენტარში და შესაძლოა რაღაცა გააკეთეთ და მაგის მიხედვით დაწვით. აა. ოცემდეს და კი ბატონო გამიშვიოთ. საფუძვლები როგორც ითქარით, არის ამომწურავი. ამ ფაგლებს ვერ გაცდებით. პატივი ღირსება, საქმე, რეპუტაცია, ჯანმრთელობისათვის ზიანის მიყენება. ვერ გაცდებით ამის ფაგლებს. არა და და სხვა შემთხვევაში დააპირდეს რეგიონა მორალური ზიანის კომპენსაციასთან დაკავშირებით. ესენი არ არის კუმულაციური ელემენტები. ესეც დავიმახსოვროთ. კუმულაციური ელემენტები რას ნიშნავს? ყოველას ერთად არსებობა არ არის აუცილებელი. შესაძლებელია ერთ-ერთ მათგანს თუ ეხება, უკვე მოთხოვნის უფლება დადგეს. ან ალტერნატივა. და არა ერთიანი მოთხოვნა. შესაბამისად მორალური ზიანის კომპენსაციაზე, როდესაც გვაქვს საუბარი, ამის სამართლებრივი შედეგი შეიძლება იყოს ორგვარი. კომპენსაცია არ ითვლება უარყოფა უბრალოდ ინფორმაციის, კომპენსაცია ითვლება მხოლოდ და მხოლოდ ფულად თანხის გადახდა რაღაცაში. თანხის ოდენობის განსაზღვრის კრიტერიუმი არ აქვს. და აბსოლუტურად ყოველთვის ეს დაკავშირებულია პირადი არაფონებრივი უფლებების ხელყოფასთან. რეალური ზიანისაგან გამიჯვნადია. ანუ ზიანის ანაზღაურება არ არის პირდაპირ კავშირში მორალური ზიანის ანაზღაურებასთან. დამოუკიდებლად ხდება მათამოწონების დადება. გაქვთ აქედან რამე კითხვა? არ, გადავიდეთ მაშინ შემდეგ საკითხზე. ფიზიკურებთან დაკავშირებით გვაქვს კიდევ ორი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ხაზი უნდა გავუსვათ. ერთი, პირის უგზოებლად დაკარგულად აღიარება და მეორე, პირის გარდაცვლილად გამოცხადება. ეხლა, აზრი რაში მდგომარეობს ამის შესახებ, ზოგადი მომხდევა რომ გავიკეთოთ რა. იმ შემთხვევაში თუ კონკრეტული პირი დაიკა ამოგურბოება არავით არ ინფორმაცია მაგასთან დაკავშირებით. შეუძლია დაინტერესებულ პირს მიმართოს სასამართლოს მისი უგზო-უგზო გაგარულად აღიარების ან გარდაცვლილად გამოცხადების შესახებ მოთხოვნით. პირველ რიგში ყურადღება მიაქციეთ ტერმინებს. უგზო-უგზო გაგარულად აღიარება ხდება და არა გამოცხადება, გამოცხადება ხდება მხოლოდ და მხოლოდ გარდაცვლილად. ერთი. მეორე, რატომ აქვს ამას მნიშვნელობა და ვინ შეიძლება იყოს დაინტერესებული პირი? სამართალში არსებობს ესეთი ცნება, როგორც არის იურიდიული ინტერესი. ანუ თქვენ არ აქვთ უფლება სასამართლოს მიმართოთ იურიდიული ინტერესის გარეშე. იურიდიული ინტერესი რას ნიშნავს? სასამართლოს გადაწყვეტილება რაიმე გავლენას უნდა ახდენდეს თქვენ უფლებებზე ან თქვენ ვალდებულებებზე. ანუ რაღაცნაირად უნდა გეხებოდეთ ეს საქმე მარტივად როგორც. ანუ ეხლა მე ვერ დავკავებს, ვერ წავალ სასამართლოში და მე მიჩივლებ რა უკვე ყოველივე თქვენთაგანის პირადი არაფონებრივი უფლების დაცვასთან დაკავშირებით. ამე. მე მოვითხოვ რომელიმე თქვენთაგანის დაცვას ხელშეკრულების პირობების დაკავების გამო მესამე პირისაგან ზიანის ანაზღაურებას. ამე. არა მაგრამ ინტერესი. შესაბამისად ვერ წავალ, ვერ მოვითხოვ ვიღაცის გარდაცვლილად გამოცხადებას დავუშვებ. რომლის შედეგიც ჩემზე არავით არ გავლენას არ იქონდა. ეს შედეგი რა არის ძირითადად ამ შემთხვევაში? ეს არის გარდაცვლილად გამოცხადებული პირის, ანუ უზრუნველად აღიარებული, უფლობა დაკარგულად აღიარებული პირის ქონების მართვა სამკვიდროს მიღებული.
ანუ თუ უზოგოდ აღარულად აღიარება ხდება ასეთ შემთხვევაში პირდაპირ სამყაროს ვერანგერ მიიღებს, ანუ იმიტომ რომ დიდი განსაცვლად არ არის ჯერჯერობით გამოცხადებული და შესაბამისად მისი ფონება მემკვიდრეობად არ ითვლება როგორც ესეთი, უბრალოდ გადაეცემა მართვის უფლება ვიღაცას, თუ საუბარია განსაცვლად გამოცხადებაზე, ასეთ შემთხვევაში იქცევა ის სამყარო და შესაბამისად საუბარი გახდება ყოველთვის მემკვიდრეობაზე. ანუ ინტერესი არის ამ შემთხვევაში უმეტესწილად ქონების, ანუ იურიდიული ინტერესი მაშინ მდგომარეობს, რომ მე რაღაცა შედეგს ამითი ვღებულო. ეხლა ამაჩორის განსხვავება რა არის? უზოგოდ დაკარგულად აღიარებაზე, როდესაც გვაქვს საუბარი. ეს არის შემთხვევა, როდესაც პირი დაიკარგა, ან მოგვეპოვება არავითარი ინფორმაცია იმის თაობაზე, ცოცხალია თუ არ არის ცოცხალი, სად იმყოფება, რას აკეთებს და ასე შემდეგ, ორი წლის განმავლობაში. შესაბამისად მიმართავ სასამართლოს და ითხოვ პირის უზოგოდ დაკარგულად აღიარებას. ხაზს უსვამ, რამოდენიმე მომენტის არსებობა არის მნიშვნელოვანი, კიდევ ერთხელ დავიმახსოვრე. დაკარგულია მინიმუმ ორი წლის მანძილზე. მეორე, არა გვაქვს არანაირი ინფორმაცია იმაზე, ცოცხალია თუ არ არის ცოცხალი. არა გვაქვს არავითარი ინფორმაცია ადგილს სამყოფელთან დაკავშირებით. და არა გვაქვს არავითარი ინფორმაცია იმის თაობაზე, ვინმეს ჰქონდა თუ არ ჰქონდა მასთან რაიმე საქმის კონტაქტი. ანუ გაქრა რა, არა გვაქვს წარმოდგენა იმაზე, სად არის ან სად შეიძლება რომ იყოს. გარდაცვლილად გამოცხადების საკითხს რაც შეეხება, რა ზედაც საუბრობ. ამ შემთხვევაში ეს არის უთლიანი ბა. ანუ ორი წლის მერე თუ იმ ორი წლიდან. არა, ის ორი წელი ამასთან არ არის კავშირში. ეს არის დაკარგვის მომენტი და რომლის ათვლაც ხდება. ანუ იმ შემთხვევაში თუ არ მოგვეპოვება არავითარი ინფორმაცია და გასული ამის შესახებ ხუთი წელი, წინაპირობები არის აბსოლუტურად იგივე, შეიძლება პირი გამოცხადდეს გარდაცვლილად. გარდაცვლილად გამოცხადების მომენტად ითვლება მისი გარდაცვლა და გამოცხადების შესახებ გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლის დღე. მაგას მეტყვით ადვოკატს, როგორც ცოტა მომიარებელი. იმ შემთხვევაში თუ პირი დაიკარგა ისეთ ვითარებაში, რომელიც მას უქადდა სიკვდილს. უბედურ შემთხვევას ჰქონდა პირი დაუშვა, იყო სამხედრო მოსამსახურე, რომელიც საომარ მოქმედებებში რეგულობდა მონაწილეობას და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ფუნქციონალა და არ უქმნის. ასეთ შემთხვევაში ეს ვადა ცირდება 9 წლამდე. ანუ ეს თავზე შესაძლებელია უკვე რომ გადაწყვეტა გამოცხადების შესახებ მოთხოვნა იყოს დაგენებული სასამართლოში. გარდაცვალების თარიღად ყოველთვის ითვლება სასამართლოს გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლის დღე. ეხლა ამას რატო აქვს მნიშვნელობა და ეს თარიღი რატო განისაზღვრება? მე გავიგეთ მემკვიდრეობის სამართალს და იქ ნახავთ რომ არსებობს სამკვიდრო და სამკვიდროს მიღების ვადი. სამკვიდრო რა? სამკვიდრო ეს არის ქონება, რომელიც გარდაცვლილ პირს დარჩა გარდაცვალების შემდეგ. ანუ ის სახელზე რაც იწევა. ამ სამკვიდროს მისაღებად მემკვიდრეებს აქვთ გარდაცვალების მომენტიდან 6 თვიანი ვადა. ანუ 6 თვის ვადაში მას შემდეგ რაც პირი გარდაიცვლება, მემკვიდრე ვალდებულია თუ სურვილი აქვს იმის რომ სამკვიდრო მიიღოს, მიმართოს სანოტარო ბიუროს, ანუ ნოტარიუს და მოითხოვოს მისთვის სამკვიდროს გადაცვლა. იმ შემთხვევაში თუ 6 თვის განმავლობაში პირი ამას არ აკეთებს, 6 თვის გასვლის შემდეგ ას ცოტა გაუჭირდება სამკვიდროს მიღება. ანუ უკვე ნოტარიუსთან თუ მიდის 6 თვის მერე, იქ უკვე ვალდებულია გარდა 10 საური კავშირისა. მოიგე რიგითობა კანონის მიერ და ასე შემდეგ, მაგას ახლა არ აღვნიშნულობა რა წარმოგვას. 6 თვის გასვლის შემდეგ უკვე ის პირდაპირ 10 საური კავშირის დადგენით მარტო ვეღარ იყოს სამკვიდრო. ის ვალდებულია რომ უნდა დაადგინოს მერე ამ სამკვიდროს ფაქტობრივი ფლობა. ანუ სიტყვაზე გარდაიცვალა ვიღაცა, 6 თვის განმავლობაში არ მიმართა მემკვიდრე ნოტარიუს, მიდის მერვე თვეს. ასეთ შემთხვევაში მან უნდა დაადასტუროს ის, რომ ის ფაქტობრივად რა ეუფლა გარდაცვლილის ქონებას. ანუ დაუშვათ, ცხოვრობდა სახლში, რომელიც გარდაცვლილის სახელზეა რეგისტრირებული, იქიდან კომუნალურ გადასახადებს მიიღო, კომუნალურ გადასახადებს დაადასტურებს დოკუმენტი.
დაუდასტურებ ნოტარიუსი და ჩავთვლის ამას როგორც ფაქტობრივ უფლებად. დაიუფლა რაღაცა მოძრავი თებს დაუშვა, ხო? ამისი შესაბამისი მტკიცებულებას მიიტანს, ჩავთვლის. იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ ესეთი ტიპის მტკიცებულებები არ არსებობს, არა, რა დასტურებს და ნოტარიუსი უარს ამბობს. მაშინ ნოტარიუსი ეუბნება უარს სანოტარო მოქმედების შესრულებას და შესაბამისად უკვე უნდა ამტკიცოს ეს გარემოება სასამართლოში. ამიტომ თარიღის განსაზღვრას გარდაცვალების აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ვინაიდან სხვანაირად ვერ მოხდება იმისი დადგენა სამკვიდროს მიღებისთვის დადგენილ ვადაში, მიმართა თუ არ მიმართა კონკრეტულმა პირმა სანოტარო ბიუროს და შესაბამისად არსებობს თუ არ არსებობს მისთვის ამ სამკვიდრო ქონების გადაცემის ვალდებულება. გავიგეთ? კიდევ ერთი საკითხი. გამოაცხადეთ პირი გარდაცვლილად და უცებ დაბრუნდა. ო აღმოჩნდა რომ ცოცხალი არა, ხარ მართლა მოეპოვებოდა არავის არაფერი ინფორმაცია, მაგრამ დაბრუნდა სადღაც გადასვლა გამოცხადებია, აა 2 წელი დაჩქილო. ასეთ შემთხვევაში უკვე არსებობს ვალდებულება შემდეგი ვალდებულებები. პირველი, სასამართლო ვალდებულია გააუქმოს გადაწყვეტილება პირის გადაწყვეტილება გამოცხადებას. ეს არ გაიგოთ ისე რომ ხდება ავტომატურად. ანუ სასამართლოს არ დაესწრება რომ ვიღაცა დაბრუნდა. მან უნდა მიმართოს სასამართლოს განცხადებით, უნდა თქვას რომ მოვედი ცოცხალი ვარ. ამიტომ ჩემი გარდაცვლა გამოცხადების შესახებ გადაწყვეტილება გააუქმეთ ბატონო. სასამართლო როცა აუქმებს ამ გადაწყვეტილებას, ამის შემდეგ საკითხი გდება უკვე პირის ცხოვრებრივ უფლებებთან დაკავშირებით. ანუ მას რა ქონებაც ჰქონდა საკუთრებაში გადაწყვეტილ გამოცხადებამდე, ეს ქონება მას უნდა დაუბრუნდეს. ოღონდ დაბრუნებას არ თავისი წესი. ქონება შესაძლებელია დაუბრუნდეს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს ქონება არ არის გასწესებული მესამე პირზე, ან თუ არის გასწესებული მესამე პირზე, დაბრუნება ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იმ მესამე პირისთვის უცნობილი იყო ის თავაზე, რომ ეს და იყო ცოცხალი. ანუ გამოაცხადეს ვიღაცა გარდაცვლად, მე მიგდებ გაყიდა მისი ქონება. მიგდე მე მე თუ ვიცოდი ამ მომენტში და დამიმტკიცებდი რომ ვიცოდი ამ მომენტში რომ ის არის ცოცხალი იყო, კი ბახ ეს სასამართლოს გადაწყვეტილება დაუშვათ რომელსაც გადაწყვეტილად არის გამოცხადებული და შეფასება. ცნობილია ჩვენთვის ცოცხალია. ასეთ შემთხვევაში მე არ ვიწვევი კეთილს ინდისიერა. აქედან გამომდინარე მე მაქვს ამ კონდენის დაბრუნების ვალდებულება. რა თქმა უნდა ასევე მაქვს მოთხოვნის უფლება იმ გადახდილი თანხის უკან დაბრუნების რომელიც ამ კონდენში გადავა. ანუ ის ოქონების დაბრუნების ვალდებულება არსებობს და ნიშნავს იმას რომ სიტყვაზე სამკვიდრო 100000-ად სახსაცავალურებ და ის 100000-ის დარჩებათ იმათა დარჩება. ეგ უნდა დაიყოლონ ქონებას მიიღებენ უკვე. იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ არ აღმოჩნდა რომ ვიღაცას ყავდა მემკვიდრე. და სახელმწიფო წაიღო ქონება და რეალიზაცია მოახდინა. ასეთ შემთხვევაში ვალდებულია ან ქონება დააბრუნოს თუ არსებობს არ არის რეალიზებული, ან აუნაზღაუროს მაშინ ფულადი სახით იმ ქონების ღირებულება, რომელ ქონებაზედაც იყო ლაპარაკი. მარტივია ხო, მე მგონი გასაგებია ხო? უბრალოდ ანუ აქ ესეთი პრინციპი შეხვდებათ ძალიან ბევრგან, ანუ კეთილს ინდისიერებას შევხედავთ რა პირველი. აა ზოგადად ნახავთ რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში კეთილს ინდისიერების ფაქტი არის ხოლმე გადამწყვეტი და განსაზღვრული. ანუ აი დავუსვათ სამეფო სამართლის ისტორიით ნახავთ ასეულს ესეთი კეთილს ინდისიერების შემძენი წერტილი. რაც იმას ნიშნავს რომ თქვენ შესაძლებელია აბსურდად დაუშვათ რაღაც ის გაყიდვა ან დადეთ ერთმანეთში რაღაცა გარიგება რომელიც აღმოჩნდა ვარ. მაგრამ ამასობაში მე ამდექი და პირველისგან ვიდე ისო საერთო წარმოდგენა არ ქონდა იმაზე ხა ერთმანეთში თქვენთან რა ხდებოდა ვიღაცამ დაგაძალათ ახალშობილების დადება არ დაგაძალათ მოგატყუათ თუ რა. ჩვენთვის თუ არაფერი არ არის ცნობილი თქვენ შორის არსებულ ურთიერთობაზე, ანუ კეთილს ინდისიერი ვარ თვითონ პირის ფაქტის მიმართ, ჩემი პასუხისმგებლობის საკითხი არ გდება დღეს ეს. ანუ ერთმანეთში არ დიდ ფულად კომპენსაცია გააკეთე, რაც კიდე ის ქონებას ვერ დაიბრუნებს რომელიც მე ვიყავ. თუ მე ამაზე ნება არ გამოხარდა რა თქმა უნდა. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ჩემი კეთილს ინდისიერება გება ეჭქვეში, ანუ შეიძლება მცოდნო და ვიცოდი დამიდასტურდება ეს ყველაფერი, ასეთ შემთხვევაში მე უკვე კეთილს ინდისიერები და არ მიხვდები და შესაბამისად უკვე კანონი აღარ იცით. ანუ ვალდებულებს იმას რომ ამ ქონების დაბრუნებას ხდეს არ. ანუ უბრალოდ აი ძალიან მარტივ მაგალითს რომ ვიყავით. ქორწინებაში მეუღლეთა თანასაკუთრება, მეუღლეთა ღია შეძენილი ქონება იქნება თანასაკუთრება. შესაბამისად თანასაკუთრება რას ნიშნავს?
თუ ერთი იდის, მეორეზეა თანხმობა უნდა ქონდეს მიღებული. იმის მიუხედავად, ეხა ვინ წერია იქ, ვესაკუთრეთ, ვინ არ წერია და ასე შემდეგ. ეს ამისად, ეხა ქორწინების განმავლობაში ცოლმა თუ სახლი შეიძინა და ცოლზე იყო ეს სახლი დარეგისტრირებული და ცოლმა გაყიდა, ამ შემთხვევაში ჩემთვის როგორც პირველისთვის სულ არა აქვს მნიშვნელობა, ეხა იქ ერთმანეთში იყვნენ ამაზე შეთანხმებული, არ იყვნენ შეთანხმებული, გაშორებას აპირებდნენ, არაპირებდნენ თუ რა ხდებოდა. მაგრამ თუ მე ვიცი ის, რომ ეს ძოლი მართალია ამ სახლს კიდის, მაგრამ მხარი არ არის ამაზე თანახმა, ან ესენი განქორწინებას აპირებენ და შემდგომში და ვაუნდა წავიდეს ამ ფონების გაყოფაში, ამ ოჯახის დახმობილებას საქმის გულში ვარ, აბსოლუტურად ყველაფერთან დაკავშირებით და მაინც ვიდულობ, ასეთ შემთხვევაში უკვე ჩემი კეთილი სინდისიერების ფაქტი გება ეშქვეშ. და შესაბამისად მე ვაგებ პასუხს ამ ფონების უკან დაბრუნებას. ეს უბრალოდ ვთქვათ ოჯახის ნათესავი თუ ვარ, უკვე ნიშნავს იმას, რომ ვიცი თუ ფაქტებით უნდა დავსაბუთო. ფაქტებით ვერაფერს ვერ და ფაქტებით რა, ხა ვიდეოზე არავინ არ გადაგულებს ეს იცოდა თუ არ იცოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ გულისხმობს იმას, უბრალოდ უფრო მაღალი ალბათობის ხარისხია იმისი, რომ ვარაუდი იარსებებს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს უნდა ცოდნო. ანუ არის იცოდა, უნდა ცოდნო და ან შესაძლებელია ცოდნო. შესაბამისად, აქ უკვე მტკიცებაზეა საუბარი, თითი დადასტურდება ეს ყველაფერი სასამართლოს. ეს შეიძლება მოწმეების ჩვენების დადასტურდეს, დაუშვა და დადგინდეს. ეხლა სიტყვაზე, თუ აი ნათესავი ვარ ოჯახის და იქვე ვცხოვრობ გვერდზე მეზობლად. ეხლა გასაგებია, რომ ასეთ შემთხვევაში ძალიან მაღალი ალბათობის ხარისხია იმისი, რომ შეიძლება რაღაცა ჩემთვის ცნობილი იყოს. შეიძლება სულ არ ვიყო ოჯახის ნათესავი, მაგრამ დაუშვა ბინაში ქონდეს ერთი ოთახი მათთან დაქირავებული, ეხლა იქაც მაღალი ალბათობის ხარისხია იმისი, რომ ეს ცნობილი. შეიძლება დაუშვათ იყო ძალიან ახლო ნათესავი, მაგრამ საერთოდ არ ქონდეს ამათთან ურთიერთობა, ამიტომ გამომდინარე თვითონ ნათესავის ფაქტი არაფერს არ ნიშნავს. ანუ ეს დამოკიდებულია ძალიან კონკრეტულ გარემოებებზე, ამისი რეცეპტი ზოგადი არ არსებობს. გავიგეთ? ანუ რატო წავედი ახლა აქეთკენ? ზუსტად იგივე პრინციპია, ანუ კეთილი სინდისიერების პრინციპი აქვია ამას რა შემთხვევაში. ზუსტად იგივე პრინციპია აქ. მე როგორც მესამე პირმა შევიძინე ეს ქონება და თუ არაზროს არავითარ შეხება ამათთან არ ქონია, ვერც რა დავავალდებულებს იმას, რა თუ არ იცოდი, რომ ეს გარდაცვლილი იყო, შეიძლება გარდაცვლილი ყოფილიყო და რასაფუძვლით მიიღო ამ ამოწოდება საკუთრებაში, რა თუ ვიცოვ იმ ადამიანს, ვიცი რომ არ არის დაკარგული ცოცხალია და ასე შემდეგ, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა პასუხს დავიწყებ. თვითონ ის ფაქტი, რომ ჩემთვის ცნობილია, რომ ვიღაცა გარდაცვლილად იყო გამოცხადებული, არ ნიშნავს არც ერთ შემთხვევაში იმას, რომ მე არაკეთებს ინდივიდუალურ. ანუ შეიძლება ამის თაობაზე ცნობილი იყოს, მაგრამ ეს ფაქტი წინაპირობას არ წარმოადგენს ჩემი პასუხისმგებლობის. პასუხისმგებლობის წინაპირობა ერთადერთი რა? მე ვიცოდი, რომ ეს ადამიანი არ იყო გარდაცვლილი. ყველა სხვა დანარჩენ შემთხვევაში ჩემი პასუხისმგებლობის საკითხი დღის წესრიგში არ დგება. გავიგეთ? ამის შეკითხვები არის ამასთან დაკავშირებით. შეკითხვები არის. აშინ ეხლა რაც შეეხება თქვენს დავალებას. მიპოვეთ. აბა მი. სამოქალაქო კოდექსის 1993 მუხლი თვალწინებს ორ მნიშვნელოვან ფაქტორებს გამარემოებას, რომლებიც არაქონებრივ უფლებებსა ხელყოფით მიყენებული ქონებრივი ზიანის სანაზღაურების საოცნებელ პირობებს განეკუთვნება. პირველი, ქონებრივი ზიანის სანაზღაურების ვალდებულება წარმოიშობა, თუ გავრცელებული ან გახმაურებული ცნობები აშკარად არ შეესაბამება სინამდვილეს. თუ გავრცელებული ან გახმაურებული ცნობები ნაწილობრივ სწორია, პირს, ვისაც ამ ცნობების გავრცელებასთან გახმაურებული ქონებრივი ზიანი მიადგა, არ გააჩნია მისი ანაზღაურების მოთხოვნის კანონიერი საფუძველი. ესე იგი, აქ საუბარი სხვადასხვაზეა. ეს არ ეხება პირად არაქონებრივ უფლებებს, ანუ ეს არ წარმოადგენს პირადი არაქონებრივი უფლების სტატუსს, რომელიც ასეთად შემოგონავაში საუბარი. 1993-ე მუხლი განსაზღვრავს ეგეც კადის როგორც მორალური ზიანი ჭალებს შეჭავს და დანაზღაურების კატეგორიაში, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარია მორალური ზიანის კომპენსაციაზე ისეთი ცნობების გავრცელებით, რომელმაც გამოიწვია ვიღაცისთვის ქონებრივი ზიანი. აი ეს რადგან განსხვავებული შემთხვევაა. წინაპირობა იგივე აქვს და საფუძვლები, მაგრამ შედეგი არის ორგვარი. ერთი ანობაში გაცხოვდეს ქონებრივი ზიანი გამოიწვია ამ პირისთვის და ეს არის არასწორი ინფორმაციის გავრცელების სამართლებრივი შედეგი. შესაბამისად, ახაც თუცა ჩემი სუბიექტური აზრია ესა, რომ ამ შემთხვევაში ეხა ნაწილობრივ არსებობს თუ არ არსებობს, არ ხდება ანაზღაურება, მან იგულისხმება სხვა რაღაცა, რასაც შემომენტარი გეუბნება.
ორი თვითონ ნორმის ფორმულირება ისეთია, თუ აშკარად არ შეესაბამება სინამდვილეს. რატოა ახლა ესეთი ფორმულირება? ზოგადად ესეთი რამის დამტკიცება არის ძალიან რთული. ვის დამტკიცებას გულისხმობ? ის კი არა, რომ აშკარად არასწორი ინფორმაცია იყო გავრცელებული. ამ ინფორმაციის გავრცელებამ რომ გამოიწვია შეთვის ქონებრივი ზიანის მომდანი შედეგი. ანუ აი ამის მტკიცების ტვირთი არის კატასტროფულად რთული რა სასამართლოს შიდა. აქედან გამომდინარე, როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში შეგვიძლია. შესაბამისად, ქონებრივი ზიანის კომპენსაციის შედეგებზე, როდესაც გელაპარაკება 985-ეული, იქ საუბარია იმაზე, რომ აშკარად და ცალსახად უნდა მოხდეს ყველაფერი ამისი დადგენა. და არ ხდება ანაზღაურება, თუ ნაწილობრივ სიმართლეა, ალბათ აქ ეს უნდა გამართო ცოტა სხვანაირად უნდა გაიგო. ანუ ეს უნდა გაიგო ისე, რომ ამ შემთხვევაში თუ აშკარად და ცალსახად დადგენდება ინფორმაციის უსწორობა და უზუსტობა, ან სიცრუე დაუშვათმოდი ესეც და ასეთ შემთხვევაში სასამართლო არ დააკმაყოფილებს უბრალოდ ამ მოთხოვნას მტკიცების ტვირთის თვალსაზრისით და არასაკანონმდებლო რეგულირების თვალსაზრისით. იმიტომ რომ საკანონმდებლო რეგულირება ეგეც ცნებას არ იცნობს, რომ შენ თუ ნაწილობრივ სწორი რაღაცა თქვი ამ შემთხვევაში მეორე არასწორ ნაწილზე მე შენ არ მიმაყოფილებ. ამავდროულად აქვე მნიშვნელობა აქვს ეს ინფორმაცია რო არის გავრცელებული რომელი ნაწილია სწორი და რომელი ნაწილია არასწორი. ეხლა თუ დავუშვათ უზუსტო არის ისეთი ნაწილი, რომელსაც არსებითი გავლენის მოხდენა არ შეუძლია ან არ უნდა შეძლებოდა და არ შეეძლო ზოგად სამართლებრივ შედეგზე, ან ფაქტობრივ შედეგზე, რომელიც ხარეს დავუდო, რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში ანაზღაურების ფაქტს არ ექნება ადგილი, მაგრამ ეს ისევ და ისევ შეფასების საგანია. ეს არ გიწერია არც ერთ გუნდში და არ არის საკანონმდებლო. დავალება. დავალება. ეს ძალაში რჩება. ნება საგან მეთოდის სისტემა. ანუ ჭანტურია და პირველი და მერვე პარაგრაფია თუ არ ვიცი, ხო? პირველი და მერვე. შუაში რაც არის, ყალიბი ხარას. კომენტარიდან იღებთ იურიდიულ პირებამდე, ანუ სრულად ფიზიკური პირები. ერთად ყოველ შემთხვევაში ან მუხლი რომელია რომიდან იწყება ეს პროექტები არ მახსოვს. ბატონო? არა, ეგრე ძალიან შორასოს არ იწყება ეგრე. 24 მუხლამდე. ანუ 23 მუხლის ჩათვლი. პირველიდან 23 მუხლის ჩათვლი. ეხლა კიდე ერთი. ნელ-ნელა რას უნდა შევიპაროთ აგერკოდი? თქვენ საერთო მეილზე მე გადმოგიგზავნით სასამართლოს გადაწყვეტილებას სამცავს, რომელიც ეხება მორალური ზიანის კომპენსაციის საკითხებს. ანუ ეს არის გადაწყვეტილებები, რომლითაც დადგენილია რეალურად დღეს არსებული სასამართლო პრაქტიკა. ანუ როგორ განიმარტება ეს კონკრეტული უფლები და რა შემთხვევაში აგებს და რა შემთხვევაში არ აგებს პირი პასუხს. ეს გადაწყვეტილებაც უნდა დაამუშაოთ და შესაბამისად, როდესაც მოგზანდებით ეხლა სემინარზე, არ მომდევნო კვირის სემინარზე, უკვე სასამართლო პრაქტიკიდანაც რაღაცა პატარ-პატარა შეკითხვებს დავისვით. შემდეგ უკვე მომდევნო კვირიდან რაღაცებზე დავიწყებ პატარ-პატარა ესეების წერას, უკვე რომ ცოტა წარმოდგენა ჰქონდეს იმაზე, როგორ უნდა მოხდეს კონკრეტული ნორმის განმარტება, რა არის სასამართლო პრაქტიკაში დადგენილი და ასე შემდეგ. დავალება გასაგებია? კიდე ერთი, რასაც რეაქცია ყურადღება. კომენტარიდან რო ისწავლით, პირდაპირ კომენტარიდან სწავლას დაანებეთ თავი. ჯერ ისწავლეთ და წაიკითხეთ ახალი რედაქცია სამოქალაქო კოდექსი რაც არის და მუხლები, რომლებშიც ცვლილება არის შესული, ან მუხლები, რომლებიც ამოღებულია, კომენტარიდან აღარ ისწავლეთ. იმიტომ რომ ეგ დაგაფოთ. ანუ ცვლილებები არის შესული და შეხვდებათ ეს ცვლილებები. შესაბამისად, ან შეადარეთ ჯერ კოდექსი და მონიშნეთ, რომელი არ აქვს სასწავლი და რა აქვს სასწავლი, ან ჯერ ისწავლეთ კოდექსი და მერე უკვე დაანალიზოთ. გასაგებია? როგორც ისე ინტელექტუალური საფუძველი. იმასაც რა დაახლოებით.